რა შვება კაცო, რა არის, გადავირი. ნერვიულობ ხო მეგობარო? ნერვიულობ ძმაო, პირველი შვილია და რავი ნერვიულობ რა. ეს ნერვიულობდი ეგრე. ისა. პირველი არ არის შენთვის? პირველი არ არის, მეორეა. გაიხარე, გაიხარე. ბიჭია გოგო, რომელია? არ ვიცი ძმაო, არ გაგვიგია სქესი სპეციალურად, რომ რა. რაც იქნება. მაგრამ მაინც რომელი გინდა, ბიჭი გინდა თუ გოგო, აი უცებ. რა ვიცი, არა აქვს მნიშვნელობა ეხა რომელიც გინდა იყოს. როგორ არა აქვს მნიშვნელობა, კაცო, ბიჭი გინდა თუ გოგო, უცებ მითხარი. არა აქვს მნიშვნელობა, კაცო, ეხა შვილი შვილია, თან პირველი შვილია ველოდები და არა აქვს მნიშვნელობა. ხო, მაინც რომელი, ბიჭი, გოგო. არა აქვს მნიშვნელობა, კაცო, არა აქვს, ძმაო, შამპანურის დალევა მინდა და ველოდები როდის გაჩნდება რა, რა გამიჭირე საქმე. აა გამოვიდეთ და გავხსნე შამპანური დავიო, კაცო, გამიჩნდა. ხო, მაგრამ ბიჭი, გოგო მაინც. ხდება? გარექი! რა ხდება, აბა? მე ვერ ვამკარებს, რა მსლევ ადგილას არის და დავიარეთ 1 საათი. როგორ ახარ ეკა? კარგად, შენ როგორ ხარ? მე მე ცოტა კუჭი მკივა. რატო? გუშინ ბიჭი მომეწონა და ვინერვიულე. ბოდიში რა, ბოდიში ისა. რა ხდება ჩემ ცოლზე, კაცო, გამაგებინეთ, ველოდები გუშინ საღამოს მოვიყვანე და ველოდები უკვე დღესაც და რა ამავია, რაღაცა მითხარით, გამაგებინეთ, არ მოსულხარ რამდენი ხანია. თქვენ რა გვარი ხართ? მარშანია. აა, თქვენ ცოტა იცი რა არის, მარშანი გაუგრძელდა, იცი ცოტა რაღაც პრობლემა გაგრძელდა ცოტა მშობიარობა და მოგიწევთ მოცდა კიდე ცოტა ხანი. რა მოცდა, ვერ გავიგე, გუშინ მოვიყვანე, წარმოგიდგენია და ველოდები კიდე რა არის, ცოტა რაღაცა გააკეთე, რამდენი ხანია გავარაკ რა? იცი რა, თუ გეჩქარებათ მაშინ იცით რა არის? თუ გეჩქარებათ ვერ იცით, მაშინ ქალმა გააჩინა წეგან სამი ტყუპი და შემიძლია თხოვო და ერთ საათს გაჩუქებთ. თქვენთვის. რას მეუბნები, რა თქმა უნდა, შუში ჩემ შვილს ველოდები. არა, იგივეა, ბავშვია, იცით, ტირის ხელე ფეხები, ძალიან საყვარელია. არ მინდა, კაცო, ჩემ შვილს ველოდები რაღაცა გააკეთე. ხო, ვიცი, თქვენ საწყვეტია როგორც ნებავთ, რა ვიცი. მე მაინც შემოგთავაზეთ. ერთი წუთი გამარჯვებთ. თქვენი სახელი მაჩუქეთ თუ შეიძლება. მაგრამ კიდევ თუ აი ეგ წლის შემწე. აი მე ერთი წუთი. რა მაინტერესებს, ესე იგი, ეხლა ჩემი ცოლი რა შვება, ხო შეიძლება გამაგებინოთ პასუხი, მთელი დღეა ველოდებით მე და ეს ადამიანი, რა კაცო. ხო შეიძლება გამაგებინოთ, კაცო, რა შვება, როგორ არის, ამდენი ფული მაქვს გადახდილი. თქვენ მარშანია ხართ? არა, მე ორლოვი ვარ. აა, გასაგებია. და რა მითხარით? ამდენი ფული მაქვს გადახდილი, რაღაცა პასუხი გამაგებინეთ, კაცო, პასუხის გებნობა ელემენტარული რა. თქვენ დაზღვევა ხო გადმოგირიცხათ თანხა? დაზღვევა გადმომირიცხა თანხა, კი. მე რატო ამბობთ რომ ბევრი ფული მქონდა? ხო, მაგრამ მაგ ფულით ვიყიდე მერსედესი. და მე გასაგებია. ვიხდი მშობიარობის. არ ნერვიულობ, ყველაფერი იქნება კარგად. როგორ არ ნერვიულობ? ყველაფერი კარგად იმარინერად. შეიძლება ჩვენ ასევე სერვისში შედის, თუ როცა ნერვიულობენ ახლობლები, ჩვენ გვაქვს გართობის ასე თუ ფორმა. მაგალითად შემიძლია ანეკდოტი მოგიყვეთ. ის ანეკდოტი იცით მაგალითად? აი სვანი რომ არ დაინიავებს, იმას რა ქვია მარავს და რო გაიყინება, იცით ეგ ანეკდოტი? ეგ არა. ესე იგი რა ხდება? სვანი დაინიავებს მარავს და გაიყინება. მეორე ანეკდოტი. ის ანეკდოტი იცით მართლა? კაცი რო შედის სახიკლერში და 99 ხინკალი მომეცი და 99 რასი აიღე და ასი რა ხორი კი არა ვარ, იცით ეგ ანეკდოტი? არა. იტოქში რა ხდება? კაცი შედის სახიკლერში, ეუბნება 99 ხინკალი მომეცი და 99 რა ბარე მასი ეხა ასი რა ხორი კი არა ვარ. ამო რა მეგობარო, დაანებეთ თავი. ვინერვიულებთ რა ესე რა. ეხვეწები გამირკვი ერთი წუთი რა. რაღაცა გაგვიგე, შენი და გაიგე. კარგით, ბედნიერად ვინერვიულეთ, ბედნიერად. სად მიწადები, ნახე ვინ ჩემს არ შეიძლება უკაცრავოთ რა. აღნება? აი გამატარე მაშინ, გამატარე კაცო. შეიძლება რა. რა არ შეიძლება კაცო, 4 წელია ცოლი არ მინახავს და როგორც იქნა მშობიარობს და ახლა მაინც მაჩვენეთ კაცო. ვერ შეხვალ დაწყებულია უკვე. ო დაწყებული რა, შინაარს ვერ გავიგე თუ რა არის კაცო, ჩემი შვილი კაცო, როგორ გამაგებინე რა ხდება იქ. მაინტერესებს რა ხდება. ისიც რა არის არ შეიძლება მაგზალული მაქვს. კაცო, ქმარი ვარ, მე ვარ კანონიერი ქმარი და მინდა ნახო ცოლი. მაშინ უნდა ჩაგაცვლოთ ხალათი რა ისე არ შეიძლება ბახელებ და ხალათს მომეწოთ თუ შეიძლება ეგა. ეხლავე. მალე არ დაეწყოს კაცო. ახლა იმიტომ რომ არ შეიძლება ისე. გაიყვეთ? ახლა მე ძალიან სწრაფად არ შეგაყურებდებს. მარე ხა ესეც მიაწოდე. ჩაიძეთ ესეც. ჩაიძეთ. ჩაიძეთ ესეც. ეს ცალცალი ბახილა? ჩაიძეთ მომზადით. ამზადით. შემიშვით, მალე შემიშვით. მე გაგაწილებ. აი ესე მიგზავნეთ. არა, ესე. კიბეებზე უნდა ჩახვიდეთ, მოიცოდეთ? კიბეებზე აქედან ჩამზადით. ვაიმე დედა. აი მე რა სწრაფად ჩახვედით? კალანდაძის მშობიარობაში ცვლილება. გინეკოლოგ მურთას ცავას ნაცვლად სამშობიარო ბლოკში შედის გიორგი ნაჭყებია. გავამხნევოთ მეგობრებო. გიორგი ნაჭყებია, ნაჭყებია, კაია, ახალგაზრდა ბიჭია მაგარი. გერმანიაში მუშაობდა, ხო იცი? აა, კარგია, კარგია, ნაჭყები კარგია. ვაიმე, რა ხდება? ვაიმე დედა! რა ხდება? ვაიმე, რა მოხდა? რა ხდება, კაცო? მარეხი, რა მოხდა? არაფერი, კიბეზე ჩამოცრიალდი უბრალოდ. ხო კარგად. ერთი წუთი რა, გეხვეწები რა. რა მოხდება ჩემზე, რა გაარკვიე? ნორმალური ხო წესიერად მოიქეც. მოდიში რა, რა გაარკვიე ჩემზე, რა ხდება? რისთვის გახვედი? თქვენ რა გვარი ხართ? მარშანია ვარ მე, მარშანია. მარშანი, ერთი წუთი, მარშანია. აა! თქვენ ბიჭი გეყოლათ, გილოცავთ! გილოცავთ, ბიჭი გეყოლათ, გილოცავთ! მოიცადე. გილოცავთ! ცოტა სიმშვიდე, მარე. მარე. ასაკეთე, კაცო, რა, დამიშვი. აბა კი, უბრალოდ ყურისაცე ესე წესია, ქართული ტრადიცია. აა, ხო. აუ, ბიჭი მეყოლა. აა, ნელა, ხო. ბიჭი მეყოლა, ისა, კაი. ანუ გაჩნდა, ხო? კი, კი. კაი, ისა, რა. ხომ არ დაგიზიანეთ? რა უნდა ვქნა, ისა, რამხელა? ვაიმე ძალიან საყვარელი ბავშვია. მართლა რამხელა, რა ვიცი, რა უნდა ვქნა, აუ. მოიცადე, დაურეკავ რა. თქვენი ბავშვი არის ზუსტად 170 სანტიმეტრი და 80 კილოგრამი. რა 70 სანტიმეტრი და 80 კილოგრამი, კაცო, რა სამ? გადაამოწმე, ხო არ გეშლება. აი ბაბა, თქვენი ცოლი გამიზომია. რა, ჩემი ბავშვი, რამხელა, ჩემი ბიჭი, რამხელა. თქვენი ბავშვი არის ზუსტად 6 კილოგრამი და 800 გრამი. 6 კილოგრამი და 800 გრამი? მე რამხელა ბიჭი, რა ამავე, 6 კილოგრამი და 800 თქვენ გრამი. არ ნერვიულობთ, არ უშეს, მე რო დავიბადე, მეც მაგხელა ვიყავი ზუსტად, მაგრამ მე დიეტებით დავიკელი. ო, კაი, მოიცადე, ერთი წამი დავრეკავ რა. დავრეკავ. ძალიან საყვარელი ბავშვია, სხვათა შორის, გილოცავთ. კაი, მოიცადე. მისმენ ისა, ნათია როგორ არის? მომ რა მაინტერესებს? ის ქალი ვინ არის? ვინ ქალი? აი, ბიძ ბავშვი გაგიჩინათ. ის ჩემი ცოლია, კაცო. აა, თქვენი ცოლია ეგ? მოგვიანებით, მაგრამ გილოცავთ ოჯახის შექმნას. მადლობა, მადლობა, მადლობა. ო, შაკო. ო, ბიჭი მყავს, ბიჭი. გამიკვიე. ხო, დაგირეკავ, კაი, კაი. ჩემ ცოლთან დაკავშირებით რა ხდება, გამიკვიე. თქვენ ცოლთან დაკავშირებით ცოტა გართულებები იყო რაღაცა. გართულებები. არა, ყველაფერი კარგად დამთავრდა, მაგრამ უბრალოდ გავუკეთდა საცეზარო. გავუკეთა? საგლადიატორო. საკეისრო კვეთა მაბათიაც. საკეისრო. მერე როგორ არის? კაცო, საკეისრო რატო არ მითხარი? ტყუპები გაჩნდა. ვაიმე, ტყუპები გაჩნდა? ვაიმე, მეგობარო. გილოცა. კაი, გილოცა. მადლობა. გაიხარე, მადლობა, ვაიმე. მაგარი. უნდა დავრეკო რა, უნდა დავრეკო მეც, უნდა დავრეკო რა. ესე იგი ბიჭი, შენ გილოცა. მარე. გილოცავთ. მარე. გეხვეწები, აქ რო დგახარ, შედი ბავშვებს მიხედე კირიან, არ გესმის. ვაიმე, მაბათიაც ხო მომალეხლავე რა. ვაიმე. დაანგრია ამ გოგომ ყველაფერი რა. ბიჭი მყავს, ბიჭი მყავს, ვაჟკაცი. ვაიმე, რა საკეთე, მარე, რა ჯიში? ჩემი ხო არ არის, ჩემი თავი არ მიატოვა. თავი არ მიატოვა. ერთი წუთი, ჩემი ხო არ არის, რომელი? ნორმალური ხარ გოგო შენ? ოხ, არა, შენ მეგობარო საღო რა, კუბი ბიჭი. ვაიმე, როგორ დავაგვიანე, ბიჭო, ესე იგი ყველგან სათობი შეხვდა, გადავიდე, ციცაზე ხო არ უხდია? არ ვიცი, არ ვიცი, მეგობარო, მაგრამ რაღაცა იქნება. ისა უკაცრავად. ბიჭო. აი, ამ მე ვარ. რა. რასია საქმე? გილოცავთ. რა არის? გოგო შეგეძინა. გოგო შეგეძინა. აი, გოგო შეგეძინა. როგორია, ჯანმრთელია? ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ხო ჯანმრთელია? ძალიან პატარა, ძალიან პატარა. აი, დღეს პატარა გოგო. ნახო მინდა, ხო შეიძლება რომ ნახო? ძალიან პატარა, კი, შეგიძლიათ ნახოთ. კი ბატონო. აბა, როგორ ხელშია? ჩვენი საპირისპირო ხუმრობა მოგვიანებით, მაგრამ საპირისპირო ხუმრობა. დავლიოთ რა. ვიცადე, დავლიოთ, მიდი. აი, ჭიქები აიღეთ, მიდი აბა. დავლიოთ რა. დავლიოთ, აი მოდი. ბიჭო, გოგო შემეძინა, პატარა. აი მე დღეს უბედნიერესი ადამიანი ვარ. კი, მე ბიჭი შემეძინა. აი გილო. გილოცავ. გილოცავ. აი მე როგორ მეშინია ამის გახსნის. ინებეთ. დალია, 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 მადლობა, მადლობა. აიღე მეგობარო. მადლობა. მომეცი. ქალბატონს. აუშვით ქალბატონს. აუ, რა მაგარია. აია, დღევანდელი დღე. გამომართვე. მადლობთ. თქვენ დაისრით. აი ესე კაი ამბებში შევხვდი და აუ რა მაგარია. აბა. გილოცავთ რა, მოკლედ. მოდი. გაიხარეთ, პატარებს, ნებო. პატარებს. ახალშობილებს. პატარებს, პირველი სად გეგზელა? გამარჯობა. პატარებს, ახალშობილებს გამომართვეს რა. გამომარჯობა, მე საერთოდ არ ვსვამ, მაგრამ მაინც მევასებ კაცთან და. მეორე, მოდი, მოდი. აქვე. მეორე, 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 მეორე. ბიჭო რა ბედნიერი ვარ. მიუა. რა ბედნიერი ვარ. აბა, აბა, აბა. აბა მეორე, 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 ბოდიში. ბოდიში. წყურებია, წყურებია. მოდი მე იტყვი საგდაზარო ახლა კარგი ეტერი საგდაზარო და თქვა. ჩვენ უნდა თქვათ, აბა. ჩემი საგდაზარო არის ესეთი, მოკლედ, ვინც დაიბადოს, გაიბადოს, გამოიბადოს და გადაიბადოს და კაი თვალი ჩემოხოთოს, ყველას გაუმარჯოს. გაუმარჯოს, გაუმარჯოს. გაუმარჯოს, რა, გაუმარჯოს. ესეც მიუვა. კარგია, სო. ბიჭო. აიმე. რა კაია, აქედან. აიმე დამცხა. აიმე რა მწარეა? რატო ესეთი მწარე? აიმე თუნდაც მაგრამ არა უჩვენ გადუსას გავაკეთებ, უცებ გადუსებ გავაკეთებ. მოიცადე, მოიცადე, რა ასაკეთებ? ხო კარგად ახარ, ქალბატონო. всё. всё, კირაცავთ ყველას. ეხლა სვატყენე ბოლომდე კირაცავ. კიდევ ერთხელ მე ნამყოფი ვარ იმაზე ჩემპიონატზე რეალის იმას რო იგებენ ხოლმე და ეგაც აქაც ეგეთი წესი გვაქვს. მოიცა, მოიცა, რა შევ? ერთი წუთი არ მინდა, ბავშვი. არ მინდა, ბავშვი. არ გადავიდე.